და დემინდათ თქვა რომ ჩვენ უკვე ქონდ ჩავატარეთ ჩასაბერი საკრავთა სპეციალობის მეორე ტური გამოვლინდა 20 ლაურეატი. სხვათაშორის თამამად ვიძახი მე ამას, რომ ჩვენ ჟურის წევრი იყო ერთ-ერთი ბატონი გოგი ბერიძე, კონსერვატორიის პროფესორი. აი იჯდა, გაგიჟებულიყო, ეს რადონე მოვისმინო, ეს რა მოხდაო. მე თამამად ვასახელებ მაღაროს სკოლას, სადაც მოხდა აღმოჩენა ფლეიტისტის შესანიშნავი პერსპექტიული ბავშვი, რომელიც ასახელებს მთელ საქართველოს. მოხდა, ну, ეხლა შეიძლება უცებ არმუნდის ძალიან ბევრი თელა, ну, ეს უკვე სიმემიაზები მაგასაც ცალკე ვიტყვი. მე მინდა თქვა, რომ ჩვენ როგორ გვეგონა, რომ ჩასაბერი საკრავის საქმე ძალიან ცუდად შესანიშნავი საყვირი ქუთაისა შესანიშნავად, რა თქმა უნდა. მე ხლა არ მინდა იქით ცალ-ცალკე დავასახელო, უბრალოდ არ ვაწყინო ვინმეს. ფაქტობრივად ყველა კუთხეა ჩართული, ყველა კუთხეში აღმოვაჩინე უნიჭირესი ბავშვია, რომ არც ვიცოდით კულტურის ამისო თბილისმა არ იცოდა ასეთი ბავშვები და ჟურის წევრები ასე იჩნენ, ეს რა ხდებო, ეს რა ბავშვები მოგვიყვანეთო. მე არ ვიცი, ძალიან ბედნიერი ვარ. მე მინდა მადლობა გადავუხადო დირექტორებს, ყველა დირექტორს, რომელიც ძალიან უწყობენ ხელს ბავშვებს. კონსერვატორიის დოცენტმა ბრავო დაიცახა და ტაში დაუბრა. სხვა შეიძლება ჩვენო პატარა შენიშნაც მიიღო, მაგრამ ვერ მოითმინა. ემოციურები ვართ, მუსიკოსები ვართ და აი ესეთი აღმოჩენა მოხდა მისთვის და რატო არ მითხარიო, მე მითხარი სიურპრიზის გაკეთება მინდოდა. ხოსროშვილზე ვიძახი. ეს იყო ნამდვილად აღმოჩენა. ეს გქონდა ჩვენ აუცილებლად გვასახელებს მთელ საქართველოს. ამიტომ მე არ გეკითხა თქვენი პლანის პერში ხდება ეს. ამიტომ აუცილებლად ვთხოვთ, რომ მოგძახდეთ. ესე, ეხლა რა მინდა თქვა კიდე? არ გეკონოთ, რომ ჩვენ აი ეს რაც გამოვაცხადეთ, ეს არის სრული ჩვენი ეს სია დაჯილდოების. კულტურის სამინისტროს აქვს დაწესებული სპეციალური პრიზები პედაგოგებისათვის. თქვენ არ გეკონოთ, რომ მხოლოდ ბავშვები დაჯილდოვდებიან. პედაგოგები აუცილებლად იქნებიან აღნიშნული. გადაღია და იმათ აქვს კიდევ სპეციალური პრიზი დაწესებული ისევ საუკეთესო პედაგოგებისთვის. აგრეთვე ჩვენ გვაქვს სპეციალური პრიზები დაწესებული, ну, სხვადასხვა ჟურის სიმპატია, რაღაც საუკეთესო შესრულება, ქართული ნაწარმოები, აიცი რომ ეს არ არის სრული სია. ამიტომ თქვენ ვალდებულებიც ხართ, მოგძანდეთ ამ კონცერტზე, სადაც იქნება ეს სრული კიდე გამოცემა. ეხლა მე ვიცი რომ კიდევ აქვთ რაღაც ხალბატონი, აი ნანული შევარდათეს კომიტეტი რო არსებობს ხალების შენობისათვის, ეხლა ზუსტად არ მახსოვს დაწესება. ვიცი რომ იმათ აქვთ დაწესებული კიდევ ერთი სპეციალური პრიზი. ასე რომ ეს ჩვენ არავინ არ ვიცით. მე რაც თქვი ეხლა აი პედაგოგთა ლიგის და ჩვენ არ ვიცით ვინ დაჯილდოვდებია. არც თქვენ ვიცით, ასევე არც ჩვენ ვიცით. ამიტომ აუცილებელია თქვენი ხოლმე. ეხლა რაც შეეხება სამომავლო გეგმებზე, ნუ რახან ეხლა აი ჩვენ ვილაპარაკეთ უკვე რაღაც ჩვენ სამომავლო გეგმაზე, ეხლა მაშინ დავაკონკრეტებ. რა თქმა უნდა ჩვენ შევყრიბართ ამ ჩვენი ნიჭიერ ბავშვებისგან ჯგუფებს. შეიძლება ეს არ გამოვა ამდენი 100 ბავშვი ერთად დავამყოფ რა თქმა უნდა და ჩვენ გვექნება აუცილებლად ტურნე მთელი საქართველოს ირგვლივ და შეიძლება კიდე ამ საქართველოს გარეშეც იქნება. ეს ჩვენ ნამდვილად კულტურის სამინისტროს გვაქვს რაღაც კონტაქტები საზღვარგარეთთანაც, გვაქვს კონტაქტები SNG-ს აგრეთვე დებული ქვეყნებთან, ამიტომ შეიძლება ნამდვილად მე პასუხს ვაგებ ამ ბავშვებზე და არავინ ჩვენ არ შეგვარჩევს. და ბოლოს კიდევ 88 წელს არის დაგეგმილი 88 წელს, ესე იგი არის დაგეგმილი კავკასიის ქვეყნების პირველი საერთაშორისო ნორჩ მუსიკოს შესრულებელთა კონკურსი. და აი ეს ბავშვები ყველა ფაქტიურად არიან პრეტენდენტები და ნუ არიან კანდიდატები აი ამ კონკურსებში. ამიტომ უნდა უზარმაზარი პერსპექტივები გაქვთ სტიმული იმისათვის, რომ იშოვოთ და კიდევ დიდი წარმატებები იქონოთ. პედაგოგები და არის
ესეგი ჩვენი სამართველოს რჩეველი კულტურის სამინისტროს წარმო ყველა იცნობს, მაგრამ ნუ რატომღაც მე არ შევთვალები, მაგრამ ნუ ალბათ ყველა არ იცნობს, მანანა დავითაშვილი ჩვენი სამართველოს რჩეველი და ამ საორგანიზაციო კომიტეტის კონკურსთა კომიტეტის წევრი. ისე რომ დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩვენი საორგანიზაციო კომიტეტის მუშაობის წევრებს, რომლებმაც, ნუ არ ვიცი, მაგათ გარეშე რა თქმა უნდა არაფერი გამოგვიდოდა. ყველა იცნობს თქვენ, მაგრამ ნუ მაინც დავუხადოთ ალი დავაშვილი სამინისტროში. და არჩევენ ამ შესანიშნავ, ნუ ნინო ქათამაძეს რა თქმა უნდა იცნობთ, ეს ჟურის წევრი ჩვენი. ნინო ქათამაძე არის კონსერვატორიის დოცენტი, საერთაშორისო კონკურსების ლაურეატი, ცნობილი პიანისტი და ცნობილი პედაგოგი, წამყვანი პედაგოგი მეათე სამუსიკო სკოლის. ქალბატონი დია ქათამაძე. ორი დღე ძალიან დაძაბული, ძალიან რთული დღეები, ამიტომ კიდე ალბათ შევხვდებით ერთმანეთს. შეიძლება ხვალ ეს და ჩვიდმეთი რა თქმა უნდა. ეხა ბილეთებთან დაკავშირებით Gracias.
დიდი იმით გადაიღე რა რომ ლაურეატია. აბა მადლობლაო. იდი მომიჩვენე ძილზე. დაჩვენებ. У неё ноги там вообще как этот. Сними их. Вода. Хорошо. Хорошо. Жесткий снимочка. И пусть идет гулять на улицу. კონცერტი. აჰა. ხოლოდ პირველი ადგილები გადიან კონცერტზე. ეხლა ხო და დანარჩენები ოქტომბერში გადიან კონცერტზე. ხო, ძალიან დიდი კონცერტი და მთელი საქართველო უნდა მოიარონო ამ ბავშვებმაო კონცერტითო. ხო, აი ესეთი ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ეხლა ზივართ, აკეთებათ ამოსული ეკასთან. ხო და ვერგავ ზუგდიდში. ხო და ვერგავდივართ, საჩი არ პასუხობენ. ეკასთან, ხო. არა, არა, ეხლა კიდე. Ну, არ არის ანუ თორე გარკვეული. გავარი მე სერტეჩკე, მე ლაურიატი. არა. დედი. დედა შე ლაურიატი მივას. ტექი. ხო, დედი. Ну, შეგენაცვალე. პირველი. ზია სელაპარაკეთქო. კეთილი. პირველი. ზია სელაპარაკეთქო. დედიკო, ხან დიპლომს და გადახე. აჰა. ვერაფერი გადაიღო თქო ბალხაზი მე გაჭირდა დედი შენ რა ხარ კი დედიკო ჯერ ძია ლაპარაკი აგარ დავაწერებელი ალო მარი ბავშვემ გილოცავ დგენაცვალე ო მოგდით რა აღარ შეგვიძლია ძალიან დიდი დაჩნა всё вышло очень очень-очень. Агер лапарагеяс. Мари, поздравляю, слушай, какие мы счастливые, если б ты знала. Но такие мы уставшие, такие счастливые. Мари, нас весь зал поздравлял, мама. Мы были такие очаровательные, нас мимоза смотрела, Мзиина сестра. Малхаз все снимал, ребенок сыграл бесподобно. Гесмис, теперь... Значит, она единственная из всего региона вышла, единственный лауреат оттуда, из Патийского района, понимаете? Единственная вышла на лауреат один оттуда. Гесмис, теперь, значит, мы приглашены, в октябре они должны в турне участвовать, в октябре она должна играть здесь на концерте. В турне по Грузии, и, по-моему, за границу они должны ехать. Эгетирах. Кела баракеби баушма дахура дгез. Она вторую часть они сыграли бесподобно. Во-первых, мы выглядели тоже идеально. Третью часть они взяли ненормальный темп, Марина, бесподобно. Вихрь был настоящий. Кела баракеби, ну, такие там были в составе жюри. И сети халхи, профессура все. И понимаешь, это, они поздравляли, что это что ж, все, конкурсы без лауреата их, а Герекуна просто вырывает трубку, рай, лапараке. Алло, дяди, лёгко рахать. Сколько? Ты маленько старшая, маленько. Удихать, сколько? Ты знаешь с кем? Тбилисцы с нами в конкурсе участвовали. Ты представляешь?
знаешь, она где выиграла, в каком конкурсе, с кем соревновалась она? Хо! В малышах она из нашего, из региона всего, только единственная вышла. Только одна эка лауреатка, отцо. Мы вначале, знаешь, я им зеб опешили. Мы ожидали, конечно, но когда всех дипломантов уже назвали, и потом Зе на меня переглядывается, мы уже видим, что никто не прошел. Назвали всех дипломантов. Нас нету в дипломантах. Потом, когда уже мы знали, что мы уже лауреаты, Магра, мы же не могли кричать, или я ребенку тоже сказать это не могла, чтобы она не крикнула там. Ну, что, понимаешь, чтобы ажиотажа не было, потому что других тоже жалко, кто не лауреат. Мы, я и Зе, глазами разговаривали друг с другом без слов. Сидели, и главное, мы сидели друг от друга на расстоянии. Я ребенка готовила на сцену, она же должна была за дипломом идти. Малхаз все снимал, оператор только у нас был. Это председатель жюри, эта женщина, и попросила, чтобы завтра Джилдоеба тоже, говорит, он снял. В общем, мы в центре внимания были, Шерин Череме. Я поздравляю тебя и поздравляю себя тоже. Зия. Да, ой, мы вчера ночью такие проблемы у нас были с Экушечкой здесь. Зе попросила позаниматься тоже. Все курьезы здесь. Ой, не говори. Потом я уже около часу ночи ее скупала. Где-то пол первого было. Ребенок уже спит. Говорит, слушай, знаешь что, Чхимдай, она мне говорит, Зиасу, а вот что мы в час легли. Там в спальне со мной легла, бабу сюда положила на диван, говорит, пусть я со мной там спит. Тю-тю-тю-тю-тю-тю разговаривает. Я говорю, а ну-ка сейчас молчок, перестали говорить, спим. В общем, не говори, Ра, мы такие счастливые, но такие уставшие. Мы сейчас вышли. Пол девятого, с 9 часов, а вот сейчас зашли. Не... Да. В общем, Мари, всем перезванивай. Позвони Шенгельевцам, скажи, что вот такой у нас успех. Нет. Очень, она такая, в таком восторге, такая она. Скажите, что радостная. Все очень хорошо. Не говори, не говори, столько труда, сколько эта Мзия сегодня, как волновалась, я на нее смотрю, прямо она менялась в лице, это смотрит на ребенок, ребенок на нее, в общем, столько народу, полный зал народу, наверное, человек 50 детей играло сегодня. Поступнейшие дети, скажи. Такие дети так играли, ну, конечно, взрослые были побольше у нее по возрасту. И потом Тбилиси, Кутаиси. Ну да, все были. Все хорошие большие дети. Города. Да, хорошо, все очень было. Да. Thank you.
Ratko da esali zemi da es debat dalje.
Thank you.
свидания. Аспинти сам, до скорого. Ноемберში გავაკეთეთ კონცერტს, ისე რომ იმეცადინეთ და ჩამოხვალთ ისე ერთად შევიკრებით ვით ალბათ კონცერტში. ეხლა ლაურიატების ჯგუფი. ჯულაკიძე ნინო, ვანის სამუსიკო სკოლა. Თავთედრიშვილი თეონა, თელავის პირველი სამუსიკო სკოლა. გეგენია ეკატერინე, ლუკვიდის პირველი სამუსიკო სკოლა. მამარდაშვილი ვერიკო, თბილისის 21 სკოლა. Thank you.
Ага, мови. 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 დაჯილდოვება, გადაცემა პრიზების პირველ პრემიას გადავცემთ ამ პრიზებს და შემდეგ გვექნება კონცერტი, ოღონდ ჩვენი გადაწყვეტილებით, რადგანაც ეს დიდ დროს წაიღებს გადაცემა ბავშვების და დაჯილდოვება, მხოლოდ პირველი პრემია, პრემიის მფლობელები დაუკრავენ 17-ში. მაგრამ დანარჩენი კიდევ გვექნება ჩვენ ამ პრიზიორებისთვის კონცერტი და ლაურიატებისთვის და შეიძლება დიპლომატებით ჩავთოთ, ყველა გამარჯვებულები ხართ, იქნება როგორც თქვი ოქტომბერში, რომ დაიწყება უკესწავლა. ასე რომ ჯერ ესეთია, რაც ხალბატონმა ლალი თქვა, ასე სრულიად საქართველო რო არის წარმოჩენილი დღეს და ეგ დოუხურებ ყველას, რაღაც საოცრად სიხარული და ამაღელვებელი გრძნობა ეს ყოველი ჩვენთაგანისთვის. მერე იცით ის, რომ ბავშვებმა ასეთი დონე უჩვენეს, აი ესეთ საოცარ პირობებში, რაც მათ უხდებათ, მუშაობა პედაგოგებს რაც უხდებათ, ეს არის პირდაპირ. აი, არ ვიცი როგორ გადაგიხადოთ თვითონ თქვენთაგანს, მადლობა. აი, მიიღეთ ჩვენი მოგზალებული მადლობა, ჩვენ ქეცვიხით ყოველი ჩვენთაგანი, ქეცვიხით თქვენი ასეთი შრომის წინაშე. დიდი მადლობა ყოველ თქვენთაგანს. ეხლა რა მინდა გთხოვოთ? იცით, აი ქალბატონმა ლალი მოგახსენათ იმის თაობაზე, რომ აი 17-ში ამ საზეიმო დღეს, რომელზედაც ალბათ ყოველი თქვენთაგანი მოვა, იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ ეს ისტორიული მოვლენაა საქართველოსთვის და ისტორიული მოვლენაა ჩვენს ჩვენი მუშაობაში და ჩვენს სფეროში, ჩვენს სფეროში. იცით, რომ ის, რომ ადრე ტარდებოდა, რასაკვირველია, თქვენ ადრეც არ მოკლებიათ ყურადღება, მოგძალებული ჩვენი ყურადღება. მაგრამ იცით რა, ის მაინც დათვალიერებები ტარდებოდა, ასე ვთქვა, და ეხლა ჩატარდა კონკურსი. ესე იგი, პირველი რესპუბლიკური კონკურსი ჩატარდა და ეს არის, მე ვფიქრობ, აი ამ დიპლომებს და ამ ლაურიატის, აი ეს რაც თქვენ დღეს გადმოგეცათ თვითონ თქვენთაგანს, ამას ექნება სულ ცოტა ხანში ისეთი დიდი ფასი, რომ რაღაც საოცარი. ეს არის პირველი რესპუბლიკური კონკურსი დათვალიერების ასეთი სერტიფიკატი და თქვენ, მე მგონი, ყოველი თქვენთაგანისათვის ეს ძალიან დიდი ჯილდოა ბავშვებისთვის და პედაგოგებისთვის. ჩვენ ღრმად წამს ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ 17-ში მეორე და მესამე და მეოთხე და მეხუთე ადგილები, ასე ვთქვათ, არ და დიპლომატები არ მიიღებენ იმ კონცერტში მონაწილეობას, მაგრამ ის, რომ თქვენი თანატოლები, პირველი პრემიის მფლობელები გამოვლენ ასეთ შესანიშნავ დარბაზში, ყოველმა თქვენთაგანმა რაღაც მხარდაჭერა, ყოველი თქვენთაგანის მხარდაჭერა უნდა იგრძნონ ამ პატარა ბავშვებმა.
ძალიან გთხოვთ ყველას, მოგძანდეთ, არც უნდა თხოვნა, მე მგონი ალბათ ყოველი თქვენთაგანი მოვა და ჩვენი ძალიან დიდი თხოვნა იქნება იმდენად რამდენადაც ეს ღონიძიება თქვენ იცით რომ სამწუხაროდ ვერ მოხერხდა მოსაწვევებით ამ ღონიძიებაზე ყოველას შემოშვება. ამიტომ გთხოვთ რომ საორგანიზაციო კომიტეტში მიბრძანდეთ და აი ბილეთები თუ შეიძლება რომ შეიძინოთ რომ ყოველი თქვენთაგანი მოხდეს ამ კონცერტზე. შემდეგ რა ისა იცით ის რომ მეორე და მესამე და მეოთხე მეხუთე ადგილების დაჯილდოება მოხდება 18-ში კულტურის სამინისტროშიც მოგახსენათ ქალბატონ ლალი კოლეგიის დარბაზში და მოხვალთ ეს ბავშვები სულ თავის პედაგოგებიანად, დირექტორებიანად და დაჯილდოვდებიან იქ. და ალბათ იცით მოხერხდება ის რომ მარტო თბილისში კი არ ჩატარდეს ამ გამარჯვებულების კონცერტი, არამედ უნდა მოიარონ ამ ბავშვებმა მთელი საქართველო, ყველამ უნდა დაინახოს იმ გამგებლებმა, იმ რეგიონების რწმუნებულებმა, რომ აი ასეთი პოტენციალი ყავს საქართველოს, იცით ასეთი ბავშვები არიან, რომ ის რომ ვეხვეწებით ეს გამგებლებს რომ დააფინანსონ მუსიკალური სკოლები, პირიქით ეხლა უნდა წამოვიდეს მათგან ინიციატივა, რომ დაინახონ რა როგორ ამ ცხოვრებაში, როგორ აი ჩხოროწყუდან ბავშვი როგორ გამოვიდა, თელაველი ბავშვი როგორ გამოვიდა, ვანიდან ბავშვი როგორ გამოვიდა და ეს ბავშვები არ ვიცი ახლა ეს უცებ მომივიდა მე ესე როგორ შეიძლება ამისი ხო შეხმა, მაგრამ ალბათ ცუდი არ იქნება რომ აი გამარჯვებულები წავიდნენ და ყველა რაიონში რაღაცნაირად ვაჩვენოთ ეს გამარჯვებული. აი რა ყავს ჩვენ საქართველოში, განაიდი ბავშვები ყავს. ეს იცით აი მართლა მე მაგალითად ძალიან ვღელავ ახლა, იმიტომ რომ დღეს რაც მომიყვა ქალბატონმა ლალიმ, ქალბატონმა ნინომ, ქალბატონმა დეამ რომ დღეს ესე იგი რაღაცა საოცარი დონე ყოფილა, ხალხო ძალიან დიდი მადლობა ამისათვის რომ აი ასეთ პირობებში ასე ვმუშაობთ. ეხლა სულ ცოტა ხნის წინ მაპატიეთ, ცოტა ვირულ გადახევას გავაკეთე, სულ ცოტა ხნის წინ გახსოვთ ალბათ ჩატარდა პირველი მსოფლიო დელფიადა და აქ უამრავი სტუმარი ჩამოვიდა, ალბათ 20-მდე ქვეყნის 60-მდე წარმომადგენელი იყო ჩამოსული და სხვათა შორის ძალიან მაღალი დონის მუსიკოსები, მხატვრები და ამ ფილოსოფოსებიც იყვნენ და ძალიან სხვადასხვა სფეროდან იყო ხალხი, უმრავლესობა რასაკვირველია ხელოვნებას, ხელოვნების დარგის მუშაკები იყვნენ და იცით ეს ხალხი რო დადიოდა ამ კონცერტებზე, წავიდნენ სიღნაღში, წავიდნენ გორში, რო ნახეს ამის თანაპირობებში რო ბავშვები აი ასე მუშაობენ და ბავშვები აი ასეთნაირად აჩვენეს თავისი თავი, იცით ერთ-ერთი ფონ კარაიანის სახელობის ფონდის გენერალური დირექტორი არის ერთ-ერთი გერმანიის დელფიური საბჭოს თავმჯდომარე და ეს კაცი თვითონ დირიჟორი მოვიდა ჩვენი ეროვნული დელფიური საბჭოს პრეზიდენტთან და უთხრა ხალხო გამაგებინეთ რა ხალხი ხართ ეს თქვენი ქართველებიო, რანი ხართ ამისთანა რომ ასეთ პირობებში ასეთი მუსიკა როგორ შეიძლება რომ ჩვენ ასეთი მუსიკა მოვისმინეთ, მაშინ როდესაც ჩვენო ხარჯავთ საოცრად დიდ თანხას იმის ნახევარიც ვერ ვაღწევთ თქვენ რაც აი ესე მასიურად გაქვთო. ცით აი ახლაც ვამბობ ამას და ძალიან ღელავ, იმიტომ თქვენ არ იცით ეს რა პიროვნებისგან იყო ნათქვამი, იცით და ამისათვის თქვენ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ჩვენ აი არ ვიცი როგორ გითხრათ, მადლობა აი ასეთი საოცარი შრომისათვის. მე მინდა გაგახაროთ თქვენ და გითხრათ ისიც რომ ერთი სამი დღის წინ პარლამენტმა მიიღო კულტურის შესახებ კანონი, სადაც სპეციალური მუხლით გამოიკვეთა და ჩაიდო ის, რომ სახელოვნებო განათლების საბაზო რგოლი დაფინანსება უნდა იყითოს სახელმწიფომ. ეს ძალიან დიდი გამარჯვება. დაკანონებული. არავის აღარ შეეძლება ის რომ აი ხელოვნებას ნაკლები ყურადღება ქონდეს, ზოგად საგანმანათლებლო სკოლას მეტი ყურადღება ქონდეს. ეს უკვე ყველა გაიგებს რომ სახელოვნებო განათლება ეს მართლა საქართველოს ძირითადი რაღაცა
ძირითადი საქმიანობა, რასაც საოცრად დიდი ყურადღება ჭირდება. Და აი ეს აი ამას ეს მინდოდა თქვენთვის მეთქვა და რა ვიცი, მე მგონი გამოვა კარგი კანონი და ესე დაგეხმარებათ მე თქვენ თქვენს მუშაობაში. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყოველთვის. დაგეთავები ყოველ პედაგოგს. მადლობა ჩვენი მთელი კოლექტივისგან. ძალიან დიდი მადლობა. მე პირველ რიგში მინდა ბატონო გაგაშმოთ. კი ბატონო, არ დაგვიწფარებია ჩვენ არ გვეჩქარება და მოწერები ვართ, რატო ეჩქარება? მე და უღრმესი მადლობა კულტურის ამინისტრს. ნამდვილად ასეთი დიდი მონაცემის ასეთ დიდი ხანი მიწურული იყო ჩაიზე და ყველაფერი როგორი ყველაფერი ჩაკრა, მაგრამ თურმე ჭირდებოდა ამ საქმეში შევამოწმო. ძალიან დიდი მადლობა. ხალხატო აი ბაიაძეს როდესაც რო მისი თავისუფლება შეხვდა და ეხლა აი მომენტში ვერ გძლოთ რამ ხელებს ის საქმე გაგებდა. რა მე ვფიქრობ რომ ყველაფერი ის დღეს აქცენაზეა და იდე ამომიდა უმრავლეს ყოველ მუსიკოსი უნდა იყოს. რადგან ჩვენ ასეთი შინაური საუბარი გვაქვს, მე საქართველოს მინდა გითხრათ, აქ უფრო პიანისტების და ფორტეპიანო სპეციალობის წარმომადგენლები არიან და მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ უკვე ჩავატარეთ ჩასაბერი საკრავთა სპეციალობის მეორე ტური, გამოვლინდა 20 ლაურეატი. საქართველოს თამამად ვიძახი მე ამას, რომ ჩვენ ჟურის წევრი იყო ერთ-ერთი ბატონი გოგი ბერიძე, კონსერვატორიის პროფესორი. აი ჩდა, გაგიჟებული იყო ეს რადონე მომისმინო, ეს რა მოხდაო? მე თამამად გასახელებ მაღაროს სკოლას, სადაც მოხდა აღმოჩენა ფლეიტისტის შესანიშნავი პერსპექტიული ბავშვი, რომელიც ასახელებს მთელ საქართველოს. მოხდა, ну, ეხლა შეიძლება უცებ ბარმუნდის ძალიან ბევრი თელა, ну, ეს იქე სიმემიაზები მაგასაც ცალკე ვიტყვი. მე მინდა თქვა, რომ ჩვენ რო გვეგონა, რომ ჩასაბერის საკრავის საქმე ძალიან ცუდად შესანიშნავი საყვირი ქუთაისა შესანიშნავად, რა თქმა უნდა. მე ხლა არ მინდა ისეთ ცალ-ცალკე დავასახელო, უბრალოდ არ ვაწყინო ვინმეს. ფაქტობრივად ყველა კუთხეა ჩართული, ყველა კუთხეში აღმოვაჩინე უნიჭირესი ბავშვი, აი რომ არც ვიცოდით, კულტურის სამინისტრო თბილისმა არიცო და ასეთი ბავშვები და ჟურის წევრები ასე იჩნენ, ეს რა ხდებო, ეს რა ბავშვები მოგვიყვანეთო. მე არიცი ძალიან ბედნიერი ვარ. მე მინდა მადლობა გადაუხადო დირექტორებს. ყველა დირექტორს, რომელიც ძალიან უწყობენ ხელს ბავშვებს, კონსერვატორიის დოცენტმა, ბრავო დაიცახა და ტაში დაუბრა. სხვა შეიძლება ჩვენო პატარა შენიშნაც მიიღო, მაგრამ ვერ მოითვინა, ემოციურები ვარ, მუსიკოსები ვარ და აი ესეთი აღმოჩენა მოხდა მისთვის და რატო არ მითხარიო, მე ვთქვი სიურპრიზის გაკეთება მინდოდა. ხოსროშვილზე ვიძახი, ეს იყო ნამდვილად აღმოჩენა. ეს გოგონა ჩვენ აუცილებლად გვასახელებს მთელ საქართველოს. ამიტომ მე არ გეკითხოთ, თქო პიანისტებში ხდება ეს. ამიტომ აუცილებლად გთხოვთ, რომ მოგძალეთ. ესე, ეხლა რა მინდა თქვა კიდე? არ გეკონოთ, რომ ჩვენ აი ეს რაც გამოვაცხადეთ, ეს არის სრული ჩვენი ეს სია დაჯილდოების. კულტურის სამინისტროს აქვს დაწესებული სპეციალური პრიზები პედაგოგებისათვის. თქვენ არ გეკონოთ, რომ მხოლოდ ბავშვები დაჯილდოვდებიან? პედაგოგები აუცილებლად იქნებიან აღნიშნული. გადებია და იმათ აქვს კიდევ სპეციალური პრიზი დაწესებული ისევ საუკეთესო პედაგოგებისთვის. აგრეთვე ჩვენ გვაქვს სპეციალური პრიზები დაწესებული სხვადასხვა ჟური სიმპატია, რაღაც საუკეთესო შესრულება, ქართული ნაწარმოები, აიცი რომ ეს არ არის სრული სია. ამიტომ თქვენ ვალდებულებიც ხართ, მოგზანდეთ ამ კონცერტზე, სადაც იქნება ეს სრული კიდე გამოცემა. ეხლა მე ვიცი რომ კიდევ აქვს რაღაც ქალბატონ აი ნანული შევარნადეს კომიტეტი რო არსებობს ქალების ბაუშვის ქალების შენობისათვის. ეხლა ზუსტად არ მახსოვს დაწესება, ვიცი რომ იმათ აქვს დაწესებული კიდევ ერთი სპეციალური პრიზი, ასე რომ ეს ჩვენ არავინ არ ვიცით. მე ვინც რაც თქვი ეხლა აი პედაგოგთა ლიგის ჩვენ არ ვიცით ვინ დაჯილდოვდებიან, არც თქვენ ვიცით, ასევე არც ჩვენ ვიცით. ამიტომ აუცილებელი ეხლა რა შეეხება სამომავლო გეგმებზე. ნუ რახან ეხლა აი ჩვენ ვილაპარაკეთ უკვე რაღაც ჩვენ სამომავლო გეგმაზე. ეხლა მაშინ დავაკონკრეტებ.
რა თქმა უნდა, ჩვენ შევყვებავთ ამ ჩვენი ნიჭიერ ბავშვებისგან ჯგუფებს. შეიძლება ეს არ გამოვა ამდენი 100 ბავშვი ერთად, დავა დავყოფთ რა თქმა უნდა და ჩვენ გვექნება აუცილებლად ტურნე მთელი საქართველოს ირგვლივ და შეიძლება კიდე ამ საქართველოს გარეშეც იქნება. ეს ჩვენ ნამდვილად კულტურის სამინისტროს გვაქვს რაღაც კონტაქტები საზღვარგარეთანაც, გვაქვს კონტაქტები ესენგეს აგრეთვე დებული ქვეყნებთან, ამიტომ შეიძლება ნამდვილად მე პასუხს ვაგებ ამ ბავშვებზე და არავით ჩვენ არ შევყვართ ჩვენს. და ბოლოს კიდევ 88 წელს არის დაგეგმილი 88 წელს, ესე იგი არის დაგეგმილი კავკასიის ქვეყნების პირველი საერთაშორისო ნორჩ მუსიკოს შესრულებელთა კონკურსი. და აი ეს ბავშვები ყველა ფაქტიურად არიან პრეტენდენტები და არიან კანდიდატები აი ამ კონკურსზე. ამიტომ უნდა უზარმაზარი პერსპექტივები გაქვთ სტიმული იმისათვის, რომ იშრომოთ და კიდევ დიდი წარმატებები მოიპოვოთ. არის ესე იგი ჩვენი სამართველოს მრჩეველი, კულტურის სამინისტროს წარმოთ ყველა იცნობს, მაგრამ ნუ რატომღაც მე არც შევთვალე ვიფიქრე, მაგრამ ნუ ალბათ ყველა არ იცნობს, მანანა დავითაშვილი ჩვენი სამართველოს მრჩეველი და ამ საორგანიზაციო კომიტეტის კონკურსთა კომიტეტის წევრი. ისე რომ დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩვენი საორგანიზაციო კომიტეტის მუშაობის წევრებს, რომლებმაც, ნუ არ ვიცი, მაგათ გარეშე რა თქმა უნდა არაფერი გამოგვიყვანა. ყველა იცნობ თქვენ, მაგრამ ნუ მაინც დავთვალე ალი დავაშვილი სამინისტროს საქართველოში და არჩევენ ამ შესანიშნავ ნინო ქათამაძეს, რა თქმა უნდა იცნობთ, ეს ჟურის წევრი ჩვენი. ნინო ქათამაძე არის კონსერვატორიის დოცენტი, საერთაშორისო კონკურსების ლაურეატი, ცნობილი პიანისტი და ცნობილი პედაგოგი, წამყვანი პედაგოგი მეათე სამუსიკო სკოლის. ხალბატონი ნინო ქათამაძე. დღე ძალიან დაძაბული, ძალიან რთული დღეები, ამიტომ კიდე ალბათ შევხვდებით ერთმანეთს. შეიძლება ხვალ ეს და 17-ში რა თქმა უნდა. ეხა ბილეთებთან დაკავშირებით ეს რომ მოსტარი
Птичка Божия не знает ни заботы, ни труда. Все летает и летает от цветочка до куста. То поет, то замолкает, есть что радость, что печаль. И навеки пропадает, где лишь ведомую даль. Птичка, птичка, любви страничка, потерялась, кажется, навсегда. Птичка, птичка, поет сестричка песенку последнюю для тебя. Птичка, птичка, поет сестричка песенку последнюю для тебя. Птички Божьи, мы с тобою разлетели кто куда. Но не скрою, я не скрою, что любила я тебя. И в минуту расставания мне послышалось прощай. Но сказал ты до свидания, я решила улетать. Птичка, птичка, любви страничка, потерялась, кажется, навсегда. Птичка, птичка, поет сестричка песенку последнюю.
და დიდი იმით გადაიღე რა რომ ლაურეატია. აბა მადლობლაიო. იდი მომიჩუ სუიდიცა. У нее ноги там вообще как этот. Сними их, да? Вода. Хорошо, да. Хорошо. Жаски снимочка. И пусть идет гулять на улицу. Давай, я. კონცერტი. აჰა. ხოლოდ პირველი ადგილები გადიან კონცერტზე. ეხლა ხო და დანარჩენები ოქტომბერში გადიან კონცერტზე. ხო, ძალიან დიდი კონცერტი და მთელი საქართველო უნდა მოიარონ ამ ბავშვებმაო კონცერტითო. ხო, აი ესე ძალიან დიდი მადლობა. დიდი რომ ეხლა ზივართ, აკეთებათ ამოსული ეკასთან. ხო და რეგა ზუგდიჩი. ხო და ვერ გავდივარ, ცაში არ პასუხობენ. ეკასთან ხო? არა, არა, ეხლა კიდე. ნუ არ არიან თუ გარდა. გავარი მე სეკეჩკე, მე ლაურიატი. ალო! დედი! დედა შე ლაურიატი მივას. ფეხი. ხო დედი. ნუ შეგენაცვალე. პირველი. ზიას ელაპარაკეთქო. კეთდი. პირველი. ზიას ელაპარაკეთქო. დედიო, ხო დიპლომს დაგალახე. აჰა. Pero tiene que dar igual como alcanza en tiene que dar. Daddy. Quiero ver a Hal. ¿Qué? Tiene que decir a la para que. Ahora ya va a ser Emily. Aló, Mari, ¿pochem gilochavt genatsvale? Oh, mogdit, ra agar shegvizlia. Zalien didi dachna vso vesla. Ochin. Очень, очень. Агер Лапарагеяс. Мари, поздравляю, слушай, какие мы счастливые, если б ты знала. Но такие мы уставшие, такие счастливые. Мари, нас весь зал поздравлял, мама. Мы были такие очаровательные, нас мимоза смотрела Мзина сестра. Малхат все снимал, ребенок сыграл бесподобно. Гесмис, теперь, значит, она единственная из всего региона вышла, единственный лауреат оттуда, из Патийского района, понимаете? Единственная вышла на лауреат один оттуда. Гесмис, теперь, значит, мы приглашены, в октябре они должны в турне участвовать, в октябре она должна играть здесь на концерте. В турне по Грузии, и, по-моему, за границу они должны ехать. Эгетирак. Кела Баракеби Баушма Дахура Дгез. А на вторую часть они сыграли бесподобно. Во-первых, мы выглядели тоже идеально. Третью часть они взяли ненормальный темп, Марина, бесподобно. Вихрь был настоящий. Кела Баракеби, ну, такие там были в составе жюри. И Сети Халхи, профессура все. И понимаешь, они поздравляли, что это что же, конкурс без лауреата их, а Герекуна просто вырывает трубку, рай, лапараке. Алло, дяди, лёгко рахат. Скорее. Ты маленько старшая, маленько. Будешь как, сколько? Ты знаешь с кем? Тбилисцы с нами в конкурсе участвовали.
Ты представляешь, она где выиграла, в каком конкурсе, с кем соревновалась она? Хо! В малышах она из нашего, из региона всего только единственная вышла. Только одна эка лауреатка отцу. Мы вначале, знаешь, я им опешили. Мы ожидали, конечно, но когда всех дипломантов уже назвали, и потом Зе на меня переглядывается, мы уже видим, что никто не прошел. Назвали всех дипломантов. Нас нету в дипломантах. Потом, когда уже мы знали, что мы уже лауреаты, Маграм, мы же не могли кричать, или я ребенку тоже сказать это не могла, чтобы она не крикнула там. Что, понимаешь, чтобы ажиотажа не было, потому что других тоже жалко, кто не лауреат. Мы, я и Зе, глазами разговаривали друг с другом без слов. Так сидели. Сидели, и главное, мы сидели друг от друга на расстоянии. Я ребенка готовила на сцену, она же должна была за дипломом идти. Малхаз все снимал, оператор только у нас был. Это председатель жюри, эта женщина, и попросила, чтобы завтра, да, Джилдоеба тоже, говорит, он снял. В общем, мы в центре внимания были, Шенни Череме. Я поздравляю тебя и поздравляю себя тоже. Зия. Да, ой, мы вчера ночью такие проблемы у нас были с Экушечкой здесь. Мзе попросила позаниматься тоже. Все курьезы здесь. Ой, не говори. Потом я уже около часу ночи ее скупала. Где-то пол первого было. Ребенок уже спит. Говорит, слушай, знаешь что, Чхимдай, она мне говорит, вот что мы в час легли. Там в спальне со мной легла, бабу сюда положила на диван, говорит, пусть я со мной там спит. Тю-тю-тю-тю-тю-тю разговаривает. Я говорю, а ну-ка сейчас молчок, перестали говорить, спим. В общем, не говори, Ра, мы такие счастливые, но такие уставшие. Мы сейчас вышли, пол девятого, да. В общем, Мари, всем перезванивай. Позвони Шенгельевцам, скажи, что вот такой у нас успех. Нет. Очень она такая, в таком восторге, такая она. Скажите, что радостная. Все очень хорошо. О, чай. Не говори, столько труда, сколько эта Мзия сегодня, как волновалась. Я на нее смотрю, прямо она менялась в лице. Это смотрит на ребенок, ребенок на нее. В общем, столько народу, полный зал народу. Наверное, человек 50 детей играло. Пальцовнейшие дети, скажи. Такие дети так играли. Ну, конечно, взрослые были побольше у нее по возрасту. И потом Тбилиси, Кутаиси. Ну да, все были, все хорошие дети. Большие города. Да, хорошо все очень было. Да, хорошо, Эка, все нормально, все. Я думаю, что... Это Ия и Мзия больше переживали, чем Эка. Эка себя так свободно чувствовала, а они обе тряслись все. Да. Ну завтра ты приедешь уже все. Сейчас мы ждем тебя. Скажите, цыганку одевает, хочет на видео снимать сейчас. Вот красавица в цыганке стоит. У них сейчас здесь есть дела есть. Ну, они по своим делам будут, и вы приедете. Да. Yeah.
Вера, мы такие взволнованные, мы такие счастливые. Регионе так гасули, а мы меоне чари да масави. А мато регионе, рандениме регионе. Хо, рандениме регионе, да нарис ერთი гасули екуна, лауреати ეს არის მარტო. А, გოგის და გოგის. Хо, გოგის, გოგის რო მიშვიდი რათოია. Хо. Хо. Аре, кида чуй чуй. Я полелеча. Мы кида медамде კიდე ვიღვენი რა მაინტერესებს ისეთი იმასაც მაგალითად ძალიან აინტერესებს ჩვენს ოპერატორს ჩვენ ხო დილამაზის ის არის მის საქართველოს ბიზნესში ხო გადაგეთ Thank you.
ხარ, რა გინდა ახლა გითხრა? ძალიან ღელავთ. და თან ძალიან გვიხარია, გვიხარია ის, რომ ღელავთ იმიტომ, რომ უნდა წასვლეთ ძალიან კაცრი ჟურის წინაშე. და გვიხარია ის, რომ ჩვენ უნდა ვნახოთ ჩვენი საქართველოს საუკეთესო უნიჭიერესი ნორჩი მუსიკოს შემსრულებლები და ეგამ უნდა მიიღოს მათთან ერთად მონაწილეობა. ეს ძალიან საპასუხისგებლოა. მე მგონია, რომ ეს პირველი, მე მგონია, კი არა ესია ეგას ცხოვრებაში. ჩემთვის არა, მაგრამ ეგასთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი მის ცხოვრებაში და უბედნიერესი წუთები ალბათ. მე მინდა წარმატებები უსურო. გამარჯვება. აბა ეკუნა, შენ რა სიტყვი? დიხარია და ღელავ, ხო? დიახ. აბა, უთი. ხო. ნერვიულობ? არ ნერვიულობ, უბრალოდ ღელავ. ეს დიხარია. ხო? დიახ. მოგახსენები რომ თამამად გამოხვალ და ყველაფერს კარგად შეასრულებ. აჰა, მე ჩაბახ შენ იმედი. მალხას გელოდებით. შენც უმისო ჩვენ არ შეგვიძლია. მივდივართ თბილისში, ძალიან ვღელავთ, მაგრამ მე მგონია რომ ჩამოვალთ წარმატებებით, ძალიან დიდი წარმატებებით. ჩაო. წარმატებებს უმისო და არ მიგიღებთ, არ დახვდებით ყვავილებით. Я нам дити, вы не имеете права такая. Я же так я не такой, что вы это, вы я сразу пойду. Пожалуйста. Счастливы едем в город Тбилиси на конкурс и желаем, чтобы... А чего желаете? Экочка выиграла это. Спасибо. Поблагодарю. Конечно. Эка, ты хотела нас видеть с поездом, правда? Мне это здесь для нее все абсолютно, для нее здесь ново. Так что она будет вас очень много расспрашивать, что это, как это. Да, это какая станция? Да. Почему? Так что придется чуть-чуть вам. Ничего, Эточка, всю ночь будут колеса стучать, а мы должны спать. Говорим. Да, посидите. Это очень интересно. Мамочка должна сейчас идти, потому что скоро кусок едет. Конечно, давай. Гисурет, гисурет, гисурет. А сейчас, мама, не бойся, мама, не бойся.